საქართველოსა და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენები. Ეს მნიშვნელოვანი თემები და აქტუალური შეკითხვები. ისთვის აკრიტიკებენ საქართველოს. ჩვენ ვიცით, რასთან ის გვაქვს საქმე. ხელისუფლებისთვის ეს თემა იყო ჩაკეტილი. რას ნიშნავს სამართლიანობა? სპეკულაცია. მოძებს თუ არა საქართველოს პოლიტიკური საფასურის გადახდა. ეს არის ჩვენი ისტორია. ჩვენ ამის მონაწილე ვიყავით. დროულად ჩააქრო ის ცეცხლი, რომელიც დაიწყო. ეს არის ჩვენი პრინციპი. მე არასერიოზული მგონი ამაზე პირდაპირ. ეს არჩევნო წელი და მზადება არჩევნებისთვის. მხოლოდ პარლამენტში ყოფნა არ არის პანაცია. ჩვენ ვართ საქმის გამკეთებლები. საზოგადოება თვითონ განსაზღვრავს შეიძლება კონდეს რეიტინგი, მაგრამ ამბიცია კონდეს ორჯერ მეტი. კოალიცია იყო ყოველთვის ერთიანი, ამ ტენდენციას ვაგრძელებთ. 20-30 ჟურნალისტები საავტორო რეპორტაჟებით რეგიონებიდან. ქვის 40 მეტრიანი სვეტი. მე ახლა გაყინულ ტბაზე ვდგავარ, თუმცა ეს სილამაზე დამინჯერეთ გაყინვა დღივს. ყველა სიახლე ერთ სივრცეში. ყოველ სამუშაო დღეს 20-30 მაკაცინცაძესთან ერთად.